ყველა ვიდეოს, ყველა საუბარს ვიწყებ ამ სიტყვებით: მე ვარ გიორგი ბარამიძე. აი ეს არის ყველაზე დიდი ტყუილი, რაც კი ამ ხნის განმავლობაში მე მithქვამს და თქვენ მოგისმენიათ. საქმე ის არის, რომ მე რომ გულწრფელი ვიყო და რომ მე რაღაცნაირად შინაგანად არ ვცდილობდი იმას, რომ დავმალო საკუთარი თავი, ხო, მაშინ მე ვიტყოდი, რომ მე ვარ გიორგი ბარამიძის გამოსახულება, არამედ მე გიორგი ბარამიძე კი არა ვარ, არამედ მე ვარ გამოსახულება იმ პირისა, ასე ვთქვათ, რომელსაც ქვია გიორგი ბარამიძე. ანუ ეს ტყუილი, რა თქმა უნდა, ჩემი მოგონილი არ არის. ეს, ასე ვთქვათ, ადამიანის საერთო ბუნებისთვისაც შეიძლება იყოს დამახასიათებელი და სწორედ ასეთი ტყუილი გამომდინარეობს და მომდინარეობს იმ მოვლენიდან, რომელიც ჩემს შთაბეჭდილებებში, შინაგან შთაბეჭდილებებში არის, ასე ვთქვათ, შენახული, აღბეჭდილი და რომელიც მე ერთ დროს მისწავლია მასწავლეს, რომ ცალკეულ, არათუ ცალკეულ ადამიანს, არამედ ადამიანთა გვარს, როგორც ასეთს, ან და მე ვიტყოდი ჩემი შინაგანი სამყაროს ყველა ბინადარს, რამდენადაც ისინი ავლენენ, ასე ვთქვათ, ადამიანურობის ნიშნებს, ხო, ახასიათებს ერთი საერთო მოჩვენება, რომელშიც ჩვენ, რომელიც ჩვენ ყველას გვაერთიანებს, ასე ვთქვათ, ყველას ერთი და იმავე მოჩვენების საგნად გვაქცევს. ხო? აი ეს ერთი ისეთი მოჩვენებაა, რომელიც განაპირობებს იმ ტყუილების მთელ წკრივს, მთელ ნაკადს და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის აი ტყუილების უსასრულო ნაკადი, რომელიც ჩემს შინაგან სამყაროში არის გაშლილი და მე ხშირად ვგრძნობ თავს, რომ ეს ზღვა თუ ეს ოკეანე აი ამ ტყუილისა, ტყუილების.